სოფელს ერეთელში, თამარისსა და ბაილარში წყლის მრიცხველების დამონტაჟების სამუშაოები უკვე დასრულდა. გამრიცხველიანება სოფწყალმა გასულ წელს დაიწყო. ამ დროის მონაცემებით საერთო ჯამში 987 მრიცხველია დამონტაჟებული. მრიცხველებისა და დამონტაჟების ხარჯებს მთლიანად ადგილობრივი ბიუჯეტი ფარავს. სოფელს ერეთლის მცხოვრებლები ამბობენ, რომ მრიცხველების დადგმის შემდეგ მოწესრიგდა წყალმიწოდება, მათივე თქმით განახევრდა გადასახადიც. ისინი სოფლების გამრიცხველიანებას მიესალმებიან და აღნიშნავენ, რომ ეს პროცესი სხვა სოფლებშიდაც უნდა გაგრძელდეს. შეღავათი როგორ არ არის ახლა, თუ 5 ლარს ვიხდით, ვიხდით 2 ლარს დაუშვათ. და ჩვენ გადახტაზეც არ იყო პრობლემა ჩვენთვის. ჩვენთვის იყო წყალი უნდა ყოფილიყო, მთავარი ეს იყო და წყალი არ ქონდა. ამისთვის მოვითხოვეთ, ვიწვალეთ ძალიან. მოვითხოვეთ და დაგვიყენეს სუჩიკები და ძალიან გვაყოფილი ვარ ჯერჯერობით. ნაპოლიტაც მოდის და ვიცებ, იმედია გაამართლებს და ზაფხულზე წყალი გვექნება. ჩვენ ზაფხული გვაინტერესებს, ზაფხულზე არ ქონდა და იმ ზამთარში ქონდა თავისთავად, მაგრამ ზაფხული არ ქონდა წყალი და ნახოთ ახლა ზაფხულზე რა იქნება. მე მგონი უნდა იყოს, იმიტომ რომ იმ ხელა ნაპოლიტაც მოდის, რომ აუცილებლად გვექნება. ძალიან არის ეკონომიკურად. რას მაშინ ვხდით? ახლა იმის ნახევარს ვხდით. მაშინ წყალი იმდენი არ მოდიოდა, ნაპორი არ ქონდა, ეხლა ძალიან ნაპორიანი მოდის და კაი მოდის, თუ ზაფხულშიც ასე იყოს. თუ იქნება ზაფხულშიც ასე, ძალიან კაია. გამრიცხველიანებას სოფწყალი წელსაც გააგრძელებს. აღნიშნულთან დაკავშირებით სოფწყალის სპეციალისტმა ვაჟა ენაგელმა კომენტარი გააკეთა. მისი თქმით, მრიცხველების დადგმის შემდეგ გაუმჯობესდა წყალმიწოდება და მნიშვნელოვნად შემცირდა წყლის არამიზნობრივი გამოყენების ფაქტები. წერეთელი მთლიანად მოიცვა, ასევე სოფელი ბაილარი, თამარისი და საიმერლოს უძახით, ესე იგი ბაილარის გადასვლასთან ერთი ქუჩა არის მთლიანი. საერთო ჯამში დაყენებული ამ პროექტთან დაკავშირებით ეს ტენდერი, რომელიც გამოცხადებული იყო და რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, სულ დაყენდა 987 მრიცხველი. ყველაფერი ეს არის ბიუჯეტის ფულით, მოსახლეობას არაფერი არ გადაუხდია და არც გადაიხდის, ისინი უბრალოდ მოხმარებული სასმელი წყლის საფასურს გადაიხდიან. ტონაზე არის 40 თეთრი. საერთოდ ბარინოს რეგიონი ფლენათ უნდა მოიცვას გამრიცხველობა სოფლებს მაგრამ ხელოვნებაში ქალაქი ჩვენი არ არის ჩვენ არ ვიმსახურები და სოფლები ფლენათ უნდა გამრიცხველებას. როგორ არა? მოგვარდა, იმიტომ რომ თვითონ მოსახლეობას გმაყოფილია. წყალის დანაკარგი რომელიც აქამდე იყო აღარ არის, რომ უკანები არ ქონდა აღარ არის მოშვებული. ზოგ საერთოდ არ აღენა და ახლა რომ მიხვდნენ რომ საჭიროა ყველა მიიღო ზომები და მოწესრიგებული, ასე რომ სასმელი წყალი მიეწოდებათ ისო გრაფიკის მიხედვით, რასაკვირველია, იმიტომ რომ არ აქვს მაგის საშუალება. სოფელ წერეთელში რომ 24 საათიანი იყოს და სხვა სოფლებს მგონი რომ მიაწვდნენ გრაფიკის გარეშე და ექნება 24 თუ არა ყოველდღე ექნება წყალი და აქ კარგი იქნება თუ ადგილებრივი ხელისუფლება ორ რეზერვუარს მაინც აშენებს სოფელში, მაშინ წერეთელსაც მიეწოდება 24 საათი თუ არა ყოველდღე ერთი 12 საათი მაინც. გამრიცხველიანების პროცესი სხვადასხვა სოფლებში ეტაპობრივად განხორციელდება.